ისუნახავს ძეგლი კიდევაც დაიზრდები ახერიაციეთ. აი ზუსტად ვინ იგულისხმა ავტორმა ამ ორ ვაჟში დღეს ისინი ჩვენთან არიან სტუმრად. მინდა წარმოგიდგინოთ გაბრიელ გაბროშვილი და თამას ბოჭორიშვილი. შევხვდეთ. მომზადეთ მიწებო. نلا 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 بيتو رايت سياش تام تيدس خلي كده قلت له شينس با اس سلام ورد داكويس غانا كاك هيتي جاني خلشي مارتلا ابا رغولا كتب خولمه خاشي سلام ورد واتني إيدي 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 أرا لا تقعدت خويك تعالوا شنو بدي سيارو لي قبلي لا شت الله خذ زبيرو ناخد بيروات موجودة شنس أم سبورت زبيرو أم شنس تا شنس هرت تا يجيو بيزازيز كامو خارت هرت هاد أم سبورتشي إيش هم يقبر بي خارت ديو قبر أشي تاكل سلبي آه ده هرت تا شيء خديت تعالوا شنو بدي ديو جرا ما يسا أمر ميتخرا شنس هم ودي أم سبورت زو أي ما دعاسرو شسلا ის ერთი კვირით ადრე შევიდა და მერე მეც მითხრა. და ესე ლაშა ყოფილა თქვენთან დარბაში, გინახავთ ცხოვრებაში? კი, შეჯებზე რო ყავთ იქ ნახეთ. მოსული იყო, გიგულ შემო ჩამოგართვათ ხელი? კი. ესე როგორც თქვენ მე ჩამომართვი და კინაღამ რომ მომატეხეთ? კი. თორე შეჯებრი ქონდა, იქ ვარჯიშობდა ეგეც. ეგეც იქ ვარჯიშობდა, თეთრ რამ ხელა мотиваცია, ლაშა ბრავო. აბა რა, კარგია. ხო შეიძლება წავიდეს და მარტო მივარჯიშოს თავის, მაგრამ არა, აი თქვენთან ერთად რო ვარჯიშობს და დარბაში ამ ხელა мотиваციაა თქვენთვის. შენც მომიყევი რამე? იმიტომ რომ თაზო ვატყობ აქტიური კაცია. მე არ ვარ აქტიური. შენ არ ხარ, შენ მარტო სალამურით გველაპარაკები? სალამური კარგი რამეა, კაი გამოგონებაა საერთოდ რა. ჯერ სალამურით დაუყვავებ, შიდი გუგუ პუჯი გუგუ დი პუგუ დი გუგუ დი გუგუ. და თუ ზედმეტი მოუვიდათ, მე დაგაწიხლავა რა. თუ შენ უფრო ააგდებ ზევით და აკრავ და ან კიდე მე აიტაცებ. უფრო ეგრეა, ხო? და დაუკრავს და აიტაცებს. ხო, აი როგორც აქედან ხო იცი როგორ არის? როგორც ვას აგდებ, ხელი გაუშა ეს. არ უნდა ჩამააყოლო რა. ხო, მარტივად. აკრა და გამოიცადო უნდა შილო. ეს დახედო. თუ ძალიან ეხა თუ სალამური ვერ გაიგო, ხო იცი ეხა? ვინ არის თქვენი წვრთნელი? ვისთან ვარჯიშობ? ლევან ხუზაურაშვილი. როგორ იმწრთელია, მკაცრია? არა. არა? აბა. ეს რო ცანცაროს ხანახან მკაცრი ხდება ხოლმე მე. ეს რო ცანცარაშება? ცანცაროს. ცანცარობ ხოლმე ბიჭო. რაც უფრო ცანცარა ხალ, მით უფრო მეტი თავისუფლება გაქვს შინაგანი ადამიანს რა. არა? და რას გეუნებათ ხოლმე? აბა თუ ვერ აწევთ, რას გეუნება? შედედალო. და თუ აწიე? შე მამალო. და მე მამალი ვიცი წერ ხოლმე სიარულს ესე. და თუ არა და მოდი ამ წრთნელი გამაცანით, ლევან ხუზაურაშვილი. ხუზაურაშვილი. მოგესალმებით ბატონო ლევან, როგორ ბრძანდებით? კარგად, თქვენ როგორ გიკითხოთ? იდეალურად. და ამ გადაცემაში ყოველთვის კარგათავარ და ბედნიერად. ბავშვების მწვრთნელი ხართ? მოზარდების ზოგადად. ანუ დაახლოებით 8-9 წლიდან ვიღებთ ბავშვებს და ზევით. გაბრიელი და თაზო 3 წელია რაც ვარჯიშობენ უკვე. ხო? და მომავალი ოლიმპიური ჩემპიონები გვესდება. ეგეთი პერსპექტიულები არის? რა თქმა უნდა. მაქსიმალისტები ვართ ჩვენ. ანუ ესენიც. აი ეს ვინ არის გვერდზე რო გიზით? ო, ეს ძალიან მაგარი ადამიანი, ლევან ოჩიგავა. 15 წლამდე ევროპის ჩემპიონი, ევროპის რეკორდსმენი. სამგზის უკვე ევროპის ჩემპიონი და მსოფლიო ჩემპიონი.
წელს მოხდა, ანუ გახდა მსოფლიო ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი. რა ასე რამდენი წლის ხარ? 17-ის. სკოლაში გადიხარ ჯე? კი. წარმატებები მინდა გისურვო. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ და ბავშვებს ამხნევებ. წარმატებები უსურვოთ. ეს მომავალ ოლიმპიელს, რაღაც ხოლმე ჩვენს ოქროს ხალხს. ჩვენ ერთადერთი ის დაგვრჩენია რომ ნახოთ რა შეუძლიათ თაზოს და გაბრიელს, არა? დაგვეხმარებით ლევანებო. მას მოემზადოთ. დაახართ რომ დაიწყოთ ოლიმპიადა. კი. ოლიმპიადა დავარქვით ხო? დავარქვით, კი. ოლიმ, აბა მიდი ოლიმპიელებო. რითი ვიწყებთ, რას ვაკეთებთ? აა პირველ მოძრაობას ვიწყებთ ატაც და დაიწყებს გაბრიელი. და ღერძი არის 5 კილო? თებში არის 2-ნახევრიანი. 2-ნახევრიანი. თამაზ მოჭორიშვილი 10 კილო. აპლოდისმენტები, აბა გამომხნევოთ. ელა. თავ აბა გაბრიელ გაბრიელ გაბროშვილი 15 კილო ატაცი ახლოს არის ჩქარი ელა კიდა კარგი ხარ თაზო გზათხარ 15 შეერკინო მოდი ბატონი თაზო ბოჭორიშვილი ისევ ატაცი აბა გავამხნევოთ მიდი თაზმე ახლოს ნელა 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 აუ კარგი ხარ ბრავო გაბრიო შენი ჯერია აბა 20 კილოგრამი გაბრიელ გაბროშვილი ნელა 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 დაიჭი იჩქარო აი ეგრე ყოჩა კარგი ხარ გადავდივართ აკვრაზე კი ბატონო ვიწყებთ 15 კილოთი დაიწებს თაზო. აბა თაზო მზათხარ აკვრისთვის. თამაზ ბოჭორიშვილი 15 კილოგრამი აკვრავ. ხავი მაღლა გეჭირო. ელა ნიშნავ. გეჭირავს. ბრავო. გაბრიელ 20 კილოგრამი აკვრა. აუკვირდი გაბრიელ, მკერდი გეჭიროს. ლა, ეგარი, ორი ჩადი. ელა, ელა, ელა. თავში. თაზო, ზათხარ? აჰ, კრავ 20 კილოს. ელა, აგი ხარ? ელა, არი ჩქარო. ოჩა! აი ეს. ოჩა! კრავო! აბა ვისი ჯერია ეხლა? გაბრიელის. 25 კილოგრამი გაბრიელი. აკვრა. ახლოს გაბრიელ არის ჩქარი. ელა. გამაგდი რო აკრავზევი. ელა, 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 ელა. ბრავო გაბრიელს. აბა რეკორდზე მივდივართ. თამაზისთვის ეს არის თამაზ ბოჭორიშვილისთვის ეს გახლავთ რეკორდი. 25 კილოგრამი აკვრა. დადოთ. მიდი. აბა ექსკლუზიური ამბავი გვაქვს. წრთნელი თავის ადგილზეა, მაინც ყოველი შემთხვევისთვის. კარგი ხარ? ნელა, დავიდა. აი ეგრე. სწორეთ ააგდე. მიდი თაზო, გავახლეთ. დავიდა ძლიერად. ეგ არის. დაიჭი, ნელა, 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 ნელა. კარგი ხარ? ნელა. კარგი ხარ? ბრავო. დააგდე, დააგდე. ბრავო, არის რეკორდი. და კიდევ ექსკლუზიურად პატარების ჩოუში გაბრიელის რეკორდს ნახავთ აკვრაში. 30 კილო. ახლოს წამოიღე და მკერდი დაიჭირე. ადე, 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 ადე. წავიდა ზევი ტრაფად. დიდი, ძლიერა. დაიჭი, დაიჭი. ნელა. დაუშ. ბრავო! ოჩა, ბარ. არის რეკორდი. თამაზ ბოჭორიშვილი და გაბრიელ გაბროშვილი. ბატონო მწვრთნელო, ბატონო ჩემპიონო,
მადლობა ჩვენთან ყოფნისთვის, უღრმესი მადლობა ასეთი ახალგაზრდებისთვის და ბალღებისთვის. რა ვიცი, მომავალი წინა აქვს და იმედი მაქვს, რომ ისინიც ესე შენსავით უამრავ პრიზებს და საქართველოს დროშას უამრავჯერ აწევენ მსოფლიო ასპარეზზე. ლოკომოტოს ლომი სტუდიაში. ლონი ლომო, აკე. ამა თუ დაძრავ. მე დავძრავ და აი ეს თქვენ ბიჭებო, წაიღეთ.